ზეიმიმზის ამოსვლასთან ერთად იწყება. მუსლიმები 21 მარტს ნოვრუზ ბაირამს ზეიმობენ. ტრადიციული დღესასწაულისთვის მზადება რამდენიმე დღით ადრე იწყება, რომელიც ცეკვისა და სიმღერის გარეშე წარმოუდგენელია. ნოვრუზ ბაირამი მარნეულის მუნიციპალიტეტში მასშტაბურად აღინიშნა. ღონისძიება სახალხო სეირნობით გაიხსნა. მოიწყო სხვადასხვა სახის სპორტული და კულტურული ღონისძიებები. დღესასწაულს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი, მინისტრები, ქვემოქართლის სახელმწიფო წმუნებულ გუბერნატორი, მუნიციპალიტეტის გამგებლები, მოწვეული სტუმრები და ადგილობრივი მოსახლეობა ესწრებოდნენ. ჩემო საყვარელო ხალხო, ძალიან მიყვარს ხოლმე აქ ჩამოსვლა და თქვენთან ერთად ამ ხიარულების გაზიარება. იმიტომ რომ დღეს შევიზიარებთ ხიარულებას, ვიზიარებთ ახლის შემოსვლის, ახლის შენების, ახლის დასაწყისის ბედნიერებას იმ ხალხთან, ვინც საქართველოსთვის ძალიან ბევრს აკეთებს, ვინც რეალურად თავისი შრომით, თავისი გარჯით, თავისი მონაწილეობით ქმნის ხვალინდელ დღეს ჩვენი არაჩვეულებრივი ქვეყნისა. გილოცავთ ახალი წლის დადგომას, გაზაფხულის შემოსვლას, გილოცავთ განახლების, სიყვარულის, სიხარულის დღესასწაულს. ნოვრუზ ბაირამინის მუბარეკ. გილოცავთ. დაე მუსიკა, ცეკვა, მხიარულება დიდხანს გრძელდებოდეს თქვენს ოჯახებში. კიდევ ერთხელ გილოცავთ, გისურვებთ დღეგრძელობას. მრავალს დაესწარით, აი ასე გახარებული და ასე ბედნიერი. ნოვრუზ ბაირამი არის გაზაფხულის დღე, არის ახალი წლის დადგომის დღე და მინდა მივულოცო ყველას, ვისთვისაც ეს დღე მნიშვნელოვანია და მუდმივად გაზაფხული და სიხარული ყოფილიყოს მათ გულებში და მათ ოჯახებში. პირველი წელი არ არის, როდესაც მე პირადად მონაწილეობ ჩვენს აზერბაიჯანელ თანამოქალაქეებთან ერთად ამ დღესასწაულის ზეიმში. განსაკუთრებით ბოლო 4 წლის განმავლობაში იცით, რომ ნაწილობრივ აზერბაიჯანელების დეპუტატი ვიყავი და ამიტომ საკმაოდ ხშირად მიწევს მათთან ერთად ამ სიხარულის გაზიარება. კიდევ ერთხელ ვულოცავ და მინდა რომ ძალიან წარმატებული წლისასაწყისი ყოფილიყოს მათთვის დღევანდელი. ამ დღისთვის მზადდება ტრადიციული კერძები და ტკბილეული. ცენტრალურ ქუჩაზე წარმოდგენილი იყო ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტების ეთნოკუთხეები. ღონისძიების საკონცერტო პროგრამა მრავალფეროვანი იყო. შესრულდა ისეთი რიტუალები, რომელთაც წყალობითაც გაზაფხულმა, ანუ ახალმა დღემ ოჯახი ხვავით და ბარაკით უნდა ავსოს. ტრადიციული სუფრის მთავარი ატრიბუტი ჯეჯილი და წითელი კვერცხია, რაც სიცოცხლის სიმბოლოდ ითვლება. საქართველოში მაცხოვრებელ მუსლიმ თემს ულოცავ დღევანდელ დღეს. ღონისის მუნიციპალიტეტიც უერთდება ამ დღესასწაულს, რომელიც მარნეულში ტარდება და აღინიშნება ტრადიციულად. და ჩვენ წარმოდგენილი ჰქონდა ჩვენი კუთხე, ბოლნისის მუნიციპალიტეტის, და უერთდებით ამ დღესასწაულს. ესაა გაზაფხულის შემოსვლა, ასე აღინიშნება ახალი წელი და სულ გაზაფხული ყოფილიყოს ყოველივე მათგანის ოჯახში. არა მარტო მუსლიმთა საზოგადოება, ჩვენ ყველა აღვნიშნოთ დღეს ქართველების და ყველა ის წარმომადგენლები მარნეულის რაიონში აღნიშნულ დღესასწაულს და მე ყველას მივლოცავ დღევანდელ დღესასწაულს. დღეს არის ჩვენი დღესასწაული, ნოვრუზ ბაირამი. ძალიან გვიხარია ამ დღესაც და დღეს უნდა ვიცეკვოთ, ვიმღეროთ და ყველას გილოცავთ ნოვრუზ ბაირამს. ნაციონალური ცეკვების თანხლებით ქვეყნის პირველი პირების მონაწილეობით დაინთო ტრადიციული კოცონი. აზერბაიჯანელები ეროვნულ დღესასწაულს საუკუნეების განმავლობაში აღნიშნავენ. 21 მარტი დღის და ღამის გათანაბრების, დათბობის, დედამიწის გამოცოცხლების, ანუ სიცოცხლის დაწყების დღედ მიიჩნევა.